კონტროლის პალატაილი და ბურჯის ფინანსურ მონიტორინგს განაგზობს. Კომპანიის ფინანსური ბუღალტერი უკვე მესამე დღეა მოგელაძის უწყებას დაკითხვაზე ყავს. Აუდიტების კითხვები ელიტა ბურჯის მიერ პოლიტიკური პარტიებისთვის გაწეულ მომსახურებას ეხება. Ამჯერად კონტროლის პალატა ქარხნის პოლიგრაფიულ მუშაობით დაინტერესდა. Საქმე ეხება პარტიისთვის მაისურების, ბანერების და სტიკერების, ასევე დროშების დამზადებას. Ელიტა ბურჯის ბუღალტერი ნინო მენაბდე განმარტავს, რომ ამ ეტაპზე კონტროლის პალატას კომპანიამ ყველა დოკუმენტაცია წარუდგინა, თუმცა პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურის კითხვები მხოლოდ პოლიტიკურ ორგანიზაციებთან გაფორმებულ ფინანსურ ხელშეკრულებებს ეხება. Ყველაფერი და ამის შესწავლა იმიტომ მიმდინარეობს, რომ კიდევ ერთხელ ჩვენ ქარხანას რაღაცა ჯარიმა დაეკისროს. Da amas unda daedos is sapuzuli albat im tsifrevidan gamomdinare rasats stavloben rom tvkat chve ragatsa shegavati gauziet da arakomertsiuli fasebit gauketet is momsakhureoba da is arakomertsiuli fasebit milatetet is sakoneli razets aris saubari